მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი ტრადიციული გაშლა. Რა პერსპექტივა ხო? ამ სულ მალე, თქვათ, რა იქნება კარგი ამ ერთი კვირის განმავლობაში, ვნახოთ ჩვენ კარიერა, სამსახური, ფინანსი, ურთიერთობა, ვნახოთ მთავარი ენერგიები რა იქნება და შევხედოთ ჩვენ ახლა, რა თქმა უნდა, ახლა მე როგორც ყოველთვის გავთხილებ რა, შეიძლება სულ ყველა სამი ვერიზონირდება, შეიძლება რომელიმე სფერო, ხო? ეს უკვე თქვენ თვითონ მე მიხვდებით. დავიწყოთ ახლა ჩვენ, ვნახოთ სიგნიფიკაცია იქნება შიგნით, ეს იმათვის რა მოგინსპირებს, შემოვიდე სიტყვაზე აქ დაინტერესებს. Vnachot, ehla, momavali, kviris, energia. Ano, am tavari, movlene, bim. Raik, neba, da? Tak i draminda, i cetro, ai raga, gehard, bat, es minda, ra, ai, ho, es etirame, ano, an ra, an vinga, gaga, harab, stkuen, am, ti kuris, gamalos, an movlene, an adamiani, an sraga, situație, raik, neba, i ceti. Ro ძალიან ძალიან გაგი ხარდება. Ამას ნახავთ ჩვენ ბოლოში, ხო? Აი ასე. Ну, ვისაც გინდა, როგორც სურვილისი ჩაიფიქრეთ, ხო? იცით ხოლმე, რომ სურვილისაც ჩაიფიქრეთ, გინდათ, ახლა როგორც მე ვთქვი, რომ რა გაგი ხარდებათ. Და ეხლა ნახავთ პირველი, რა თქმა უნდა, სიგნიფიკატორი წავა, ანუ რა ხდება ეხლა თქვენთან სამსახურში, კარიერაში, ბიზნესში, ის რა გაქვთ. Ეხლა რა ხდება, ნახოთ. Mere ra ikneba, amerti kuris განმავლობაში როგორ განვითარდება რჩევა, რა თქმა უნდა. Შემდეგ ნახოთ ფინანსები, თქო იცით მე ყოველთვის ვამბობ, ეს სამივე თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ვეცდები რომ ან თვეში ერთხელ ან ორჯერ მაინც გავაკეთო ხოლმე ისეთი გაშლა, რომ აი ფინანსებზე და კარიერაზე, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი თემა არის, როცა გეუბნებით ხოლმე, რომ გადაერთე, გადაერთე შენ სხვა რაღაცა გადავერთე, ხო? თუ ახლა არიცით ან დაუშვოთ ახლა ან რა გაქვთ თქვენი საყვარელი საქმე ან კიდე დაუშვოთ, არიცით თქვენი პირადი დანიშნულება ან ასე შემდეგ, ეს არის ძალიან რთული, რომ გადაერთოს, რაზე უნდა გადაერთოთ, ხო? კაი, ფინანსები, ახლა რა ხდება თქვენთან ფინანსებში? Რა გელოდებათ ამ ერთი კვირის განმავლობაში, როგორ განვითარდება სიტუაცია, რა თქმა უნდა, რჩება თქვენთვის. Და რა თქმა უნდა, ურთიერთობაც ვნახოთ ჩვენ და ეს დასწრება. აკეთკენ გადავდო, რომ ერთ ამჭirdებიანები, მაგრამ აკეთ იყოს, ხო? რო უფრო მეტი ადგილი იყოს და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ურთიერთობა ვნახოთ, რა ხდება ეხლა თქვენს ურთიერთობაში. Წამოვიდა ნახეთ რამდენი არკანები წამოვა, რა ხდება ეხლა, რა იქნება ამ ერთი კვირის განმავლობაში, როგორ განვითარდება რჩევა თქვენ, რჩევა თქვენ. Და კიდე ბოდეს ძაღლებზე თქვენიც ახლა, ნუ რა ვიცი, თბილისში ნდენი ძაღლები გიჟდები რა ხუთაშორის და ზოგი უპატრონო და ახლა რა ვქნები, ვერ გავაჩუმებ. Da, ენერგია ვნახოთ ახლა ჩვენ, საერთო ენერგია არის ძალიან მომწონს ხუთაშორის. Ak, tkven si, nahat, roguri situația ikneba, ak, ikneba zalien didit suli leba, tkven sheid leba, am periodi, rasi grzno pticit, nahat, ori magare arkan, esani, ak, tkven si mama valši, ragaca, unda sheid svalus, tam zalien globalurat, globalurat, ra. Ანუ თუ რავე სიტუაცია იწელებოდა, თქვათ, აი დიდი ხანია, რაღაცას ვერ რისკავდით, რაღაცას ვერ აკეთებდით, რაღაცას თქვათ ვერ წყვიტავდით, აქ თქვენ გადაწყვეტილებას მიიღებთ. ანუ სიტუაცია, რომელიც გრძელდებოდა კიდევაც გეუბნები და აი დაუშვოთ ახლა რამე საქმის გაკეთება ფიქრობდით ვერა. Შეიძლება სიტყვაზე გინდოდოთ ინტერნეტ ციფრში გამოსვლა და თქვენი ბიზნესის გამოტანა, მაგრამ რაღაცა ის სულ ფიქრობდით, რა ვიცი, აი დღეს ხვალდი, დღეს ხვალ, აი რაღაცა იმ ხელა ბიძგი იქნება, რომ თქვენ მაგას გააკეთებთ. საქმეს, რომელიც დიდი ხანია თქვენ ვერ აკეთებდით, ანუ და ხა შეიძლება გრძნობდით, რომ ეს საქმე მე მომიტანს ძალიან დიდ წარმატებას, ხო, სამომავლოდ. Შეიძლება ცნობილიც იყო, ნუ შეიძლება მნიშვნელოვანი არ აქვს მნიშვნელობა ახლა, მაგრამ არ აკეთებდით, აი აქ ეს დასრულდება და აუცილებლად თქვენ აი გაიძულებენ, მოდით ასე ვთქვათ, ისეთი ენერგიები ჩაერთ
ერთობა, რომ თითქოს მაღალეწალები გაიძულებენ თქვენ, რომ ბოლოს და ბოლოს დაიწყო მოქმედება, რა საკმარისია უკვე ჯდომა, საკმარისია უკვე გადადება, აქ უკვე უნდა იმოქმედოთ. Ნახოთ ახლა სად იქნება, რა სიტუაციაში იქნება, ახლა რა ხდება თქვენთან კარიერაში, ბიზნეს კარიერა. Ну, нахат ახლა საინტერესო მომენტია ძალიან. თქვენთან ახლა სიტუაცია არის ისეთი, რომელიც აი ეგრევე მაღალი არკანი გვეუბნება იმას, რომ რაღაცას თქვენ პერიოდს ხო ასრულებთ, ასე თქვა, ადაჟე როგორ გეტყოდეთ, ასრულეთ კი არა, უკვე აი ესეთი აქ ესეთი ენერგიები არის, რომ აქ შეუძლებელი რომ ადამიანს, ანუ თქოს ი სრულდება რაღაცა ისეთი მომენტი, რომელიც უნდა უკვე დასრულებული იყო, ეგ ისედაც ხო, მაგრამ ბოდიშს გიხდეთ კიდე რა, გოგოებო, просто ვერ შეწყვეტავ ახლა ვიდეოს, რომ ვეცდები ცოტა ხმამა ახლა ველაპარაკო, რომ თქვენ გაიგოთ, რომ შეწყვეტავ მე ნაკადიდან გამოვალდე, ვერ გეტყვით ინფორმაციას რა. შეიძლება ნახოთ როგორი მომენტი. Თქვენ სხვანაირად იწყებთ საქმეს, აქ თითქოს თქვენთან მოდის საქმე, რომელიც თქვენ მოგწონდათ, ხო? თქვენ ფიქრობდით მაგაზე, მაგრამ თქვენ შეიძლება გაღელვებდეთ ეს სიტუაცია, ხო? მაგრამ აი შეიძლება სერიოზულად ვერ უყურებდეთ ამას, რა? შეიძლება კიდე ესეთი მომენტი იყოს, რომ აი დაუშვათ თუ მუშაობ თქვენ კლიენტებთან, ანუ ბევრი კლიენტი შეიძლება არ მოდიო, თქვა, ანუ შემოდის ნაკადი, მაგრამ თქვა მიდიან დაუშვოთ, ხო? ანუ იმდენი რაც თქვენ გჭირდებოდეთ, არა. აქ შეიძლება თქვენ სხვადასხვა რაღაცას სწავლას, აი რაღაცას სწავლასაც ფიქრობთ, რომ მჭირდება კიდე რაღაც უნდა შევისწავლო იმისათვის, რომ უფრო წინსვლა მქონდეს. აქ ეგეთი მომენტიც არის, რა. ანუ შეიძლება სამსახურს ეძებდით, მაგრამ ისეთი სამსახური, რომელსაც გთავაზობდნენ, შეიძლება მაინც და მაინც არ მოგწონდეთ, ხო? შეიძლება ვიღაცა თქვენთანგან სხვადასხვის გადაწყვეტილება მიიღო, რომ ის სამსახური, რომელიც თქვენ მოგწონდათ სიტყვაზე, იქიდან მოგიწევა და თქვენ ახლა სამსახურის ძიებაში ხართ. ეს ეგეც შეიძლება იყოს. მახოთ ახლა რა იქნება? რა იქნება? აჰა. სიტუაცია, რომელიც იყო თქვენი, აი დაუშვათ რთული, ნებისმიერი სიტუაცია, აქ იცვლება ბევრი რაღაცა, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ყველანაირად ძალა გეძლევათ იმისათვის, რომ ნუ გაუძლებთ რა, ანუ ის რაც უნდა წავიდეს, თითქოს რაღაცა პერიოდი, რომელიც იყო წასასულელი, წარსულიდან, ხო, ის წავა, ანუ აქ იმიტომ არის ეგეთი სიტუაცია, ხო გითხარით, რომ თქვენ რაცაც უნდა წასულიყო, ხო? რასაც უკვე თქვენ არ გჭირდება, მაგრამ დიდი ხანი იწელებოდა ის პერიოდი წავა, თქვენ გეძლევათ ამისთვის თქვენ მოგეცემათ ძალა, იმიტომ რომ აქ ძნელია რომ დატოვო ის, რაც შენ ქსიამოვნებს. დაუშვოთ თქვენ, აქ დაჟე წინსვლა შეიძლება იყოს, როგორი ერთგვარი თქვა, დაუშვოთ თქვენ ყავით, აი მას მაგა ну, მასწავლებელი თქვათ, ხო? აი სწავლედით ბავშვებს, მოგწონდათ ეს ყველაფერი, მაგა უცბად მოდიან და გეუბნებიან, იცი რა არის? შენ ახლა უკვე ну, ისეთი მასწავლებელი ხარ, რომ თქვათ, ახლა ვაკანსია ჩვენ გვაქვს სასწავლო ნაწილი სიტყვაზე და მე მინდა რომ თქვათ, შენ დირექტორი გეუბნებათ და გახდეთ სასწავლო ნაწილი. აქ რა ხდება? ისე ვისი მასწავლებელი ხართ, მაგრამ უფრო ძლი, ну, ძალა გეძლიათ, ანუ თითქოს ის მოვალეობა, რომელიც თქვენ ძირითადად გქონდათ, ხო? თქვენ უკვე უფრო მეტად მიაქცევთ ყურადღებას სხვა თქვა თანამდებობაზე, ხო, ხდებით რა? ანუ დაუშვათ ახლა ალაგებდით ერთ სახს, ახლა თქვა მოგიწევთ, თქვა ნუ სხვა, ანუ ახლა გოგო მაპატიეთ ეგეთი მაგალითებით, მაგალითებისთვის, იმიტომ რომ ახლა მე ვიცი რომ სხვადასხვა ადამიანები მიყურებს, ზოგს ბიზნესი აქვს, ზოგი ახლა მართლა მუშაობს, ახლა გოგოები ბევრნი არიან, ვინც ახლა საზღვარგარეთ არიან ამისთვის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აქ თითქოს ისეთი რაღაცა პერიოდი მთავრდება და გეძლევა საშუალება, რომ ისე ვისი ის საქმე, რომელიც თქვენ მოგწონდათ, მაგრამ უფრო ძლიერად თქვა, უფრო ან შეიძლება უფრო დიდი სიძლიერე მოიპოვოთ იმ საქმეში, რომელიც
თქვენ უფრო იცით, იმიტომ რომ შეიძლება დაუშვოთ, თქვათ, გადადებული რაღაცა ქონდათ, აი დიდი ხანი ახალი პროექტი, თქვათ, ან გადასვლა სხვა სამსახურში მინდოდა, მაგრამ ვერ ვბედავდი ან ვერ პოულობდი, მაგრამ ან მე შენოდე შეიძლება, რა ვიცი, როგორ იქნება, ან კომფორტულად ვგრძნობდი თავს იქ სადაც ვარ, მაგრამ მოვიდა დრო, რომ თქვენ იმ კომფორტული ზონიდან, რაშიც თქვენ იყავით, გამოიყვანე, უნდა გამოხვიდეთ, იმიტომ რომ თქვენ უფრო ანუ აქ არის ისეთი დრო, სულიერი ზრდა, როდის მიდის ისეთ, როცა უკვე შენ თქვათ, აი რაღაც კომფორტული ზონაში ზიხარ, მაგრამ მოვიდა დრო, რომ შენ კიდე უნდა ახვიდე რაღაც საფეხურზე, ხო? და ამიტომ, მაგრამ შენ თქოს, აი წელავ, აი რა ვიცი, მეშინია, არ ვიცი, გამომივარ, შეიძლება არ შეიძლება, მაგრამ ახალი რამე რო გავაკეთო, თქვათ, ახალი პროექტი კლიენტებმა მომივარ, აი ეგეთი რა არაუდებში ხართ, ხო? მაგრამ ა გაიძულებენ თქვენ რომ გამოაჩინოთ თქვენი ძალა იმ საქმეში, რომელიც თქვენ კარგად იცით, მაგრამ სხვანაირად. აი ეს მინდოდა მეთქვა. Და რა თქმა უნდა გეუბნებიან, რომ რჩება რომ დაიწყე რა, იმიტომ რომ იმ ეს საქმე, რომელიცაც შენ დაიწყე, დიდი ხანი უკვე ელოდებიან, აქ შეიძლება კლიენტები გელოდებიან, შეიძლება გეუბნებონ, თქვათ, ახლა რაღაცას, ხო? ან თქვათ, ან უკვე დაუშვათ გთხოვენ, მაგრამ იმას, რასაც თქვენ არ აკეთებდით, მაგრამ საჭიროა რომ გააკეთოთ, უკვე არიან ადამიანები, რომელიც თქვენ გელოდებენ და ვისაც სჭირდება ეგ, გაიგეთ, თქვენი ეს ნამოქმედარი და ეს იქნება სტაბილური, კარგი სიტუაცია და პირიქით ძალიან კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ საქმეთ, რომელსაც თქვენ თქვათ წელავდეთ და გადადებული ქონდა. აი ეხლა მიიღებთ ასეთ როიზახენ ჯადოსნურ პანჭურს მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ აი ეგეთი რაღაცა ხდება რა, ანუ კარიერაში რაღაც გექნება წინსვლა, რომელიც მოგცემ თქვენ საშუალებას, რომ აი ხანძლივი სიამოვნება მერე მიიღოთ. გაიგეთ, აი თითქოს თქვენი დოსტატობა, თქვენი ანუ სტაბილურად იქნებით, კარგად იქნებით, მაგრამ უკვე სხვა სიტუაციაში, ანუ აღარ გავიმეორებ, მიხვდეთ თქვენ რაც მინდოდა მეთქვა. მე ფინანსები ვნახოთ ახლა. ფინანსური მდგომარეობა, დღევანდელი თქვენი ფინანსური მდგომარეობა. Ну აქ ნახოთ თქვენ ახლა ფინანსებს იღებთ, თქვენ რო გითხრათ, რომ არა, ხო, მაგრამ ახლა ნახოთ რაგული მომენტი არის. აქ არის, კი, შეიძლება თქვენ დამოკიდებული ხართ კლიენტებზე და იმადგან იღებს, ხო, იღებთ დაუშვათ. ეხლა ნახეთ პინტაგლების პაჟი, რას ნიშნავს კიდე ახლა. აქ მე არ მიყურებს ერთი ადამიანი, აქ უყურებს რამდენიმე ადამიანი და ზოგისთვის მაგალითად პაჟ პინტაგლი შეიძლება ნიშნავდეს, რომ თქვა, დაუშვათ თქვენ შემოსავალი, მოდეთ ახლა ვალუტას, აი დოლარში, ხო, სიტყვაზე იღებთ, თქვა, ახლა შემოსავალი გაქვთ, თქვა, $500, ხო, დაუშვათ, ან თქვა ევრო. მაგრამ გაქვთ პრინციპში თქვენ ახლა იმისთვის, რაც თქვენ გჭირდება, თქვა, კი ბატონო, გაქვთ, მაგრამ ზოგისთვის და თქვენ ახლა პრინციპში გამოყოფილდებით, შეიძლება ზოგისთვის თქვა ახლა 500,000 აქვს სიტყვაზე, ხო, და ეგაც მაგისთვის პაშპინტაღლი, იმიტომ რომ ადამიანს უნდა რომ მილიონი ქონდეს სიტყვაზე და მაგისთვის ზუსტად ეს, ანუ ნუ ეს პაშპინტაღლი აი ამას ნიშნავს, იმიტომ რომ მე აქ არ შემიძლია თქვა საჯარო გაშლაში, რომ იცით რა, თქვენ ფული არ ყოფნით, თქვა, ნუ ან ყოფნით ძალიან ცოტა შემოსავალი, ცოტა შემოსავალი შედარებითია, ხო, გითხარით, რომ ზოგისთვისაც ახლა 1000 ლარი, ვაუ, რა მხოლოდ ფული, ზოგისთვის ეს ვაფშე ერთხელ მაღაზიაში რომ შევიდეს, გააჩნი ადამიანს, ღმერთო ჩემო, რა ხდება, გოგოებო, მაპატიეთ კიდე ერთხელ, ღმერთო ჩემო, ეს რა ვიღაცამ გამოუშვა, ეთყობა ძაღლი, ნუ ვერ შევწყვეტავ რა. ეხლა ნახოთ რა ხდება. აქ თქვენთან თუ იყო დაუშვათ ეს პერიოდი, რომ არაფერი არ ხდებოდა, აქ სიტუაცია შეიცვლება, იმიტომ რომ თქვენ ხო გეუბნებით, იყავით აქ პერიოდში, როცა დაუშვათ იყო დიდი ხანი, ანუ იმდენს ვერ იღებდით, რასაც თქვენ გინდათ რომ მიიღოთ, და აქ იცვლება სიტუაცია, შედიხარ თქვენ ისეთ ტრანსფორმაციაში, როცა თუ რამე დარდი ქონდა, ხო, მიდიხა, ანუ უმკლავდებით ყველანაირად თქვენ ამ სიტუაციას, რა, იცვლება აქ რაღაცა, მიდის ფოტოშურის, კი, აი ხო გითხარით, პაჟიდან გამოდიხართ, ხო, თქვენ ახალი სხვანაირი შემოსავალი გელოდებათ, გაიგეთ, ან კარგი, ანუ კიდევაც გელოდებათ, თუ ქონათ 500, იქ ექნებათ 1000.
atasi sitqaze. Imitoro tkuen ak sheibrzolebit zalyan magrad, anu magar pozitsiaze dgahat, ak uko dardi rane qolaperi tsava da situatsia titkos ai ragatsnaet stabilurdeba, ra vitsi ai egeti energiami modis, ki baton, imitoro sikharuli gelodeba tkuen. Imitoro rom ai daushot sheileba tkvat arts gegonat tu rame. Იქნებოდა მაგრამ აქ ადამიანი მიდის თავის აი მე კაცურად როით ხალი ხარ თუ კაცე ხარ არ აქვს მნიშვნელობა აქ თქვენ თითქოს გადიხარ თქვენ პირად დანიშნულებაზე და აქ თქვენი შემოსავალი სხვათაშორის ნუ გეშინოდეთ შეიძლება რამე ქმედების გეშინოდეთ მაგრამ ადეკეთ და გადალახეთ ეს შიში და თქვით რომ არა მეორე წავდეთ და თქვენი შემოსავალი იქნება დამოკიდებული აი ზუსტად ამ თქვენ საქმიანობაზე და პლუს კიდე გეუბნებით ნუ გეშინიათ იმიტომ რომ მართლა თქვენ რასაც აპირებთ ეს საქმე ბევრისთვის საჭირო იქნება და თქვენ შემოსავალი თქვენი გაიზრდება წარმოიდგინეთ ახლა აქ პენტაკლების პაჟი არის აქ არის როცა რასაც თქვენ ახლა იღებთ არა აქვს მნიშვნელობა კიდე გეუბნებით თანხას ეს შემოსავალი არის თქვენთვის ძალიან ცოტა, რასაც თქვენ სხვა რესურსი არის თქვენში, სულ სხვა რესურსი დევს და სულ სხვა შემოსავალი გიწერია თქვენ ბედით, მაგრამ პროსტო არ რისკავდეთ, მაგრამ აქ უნდა გადალახოთ ეს მომენტი, ნუ აქ თქვენ დაგეხმარებათ ყველა ვარიანტში მაღალი ძალები, იქნება რაღაცა შეცვლილება და ეს ცვლილება ანუ გააკეთებთ იმას, რასაც თქვენ ფიქრობთ, მაგრამ გეშინოდეთ და აუცილებლად გეკნებათ მაგარის შემოსავალიც. კი ბატონო, იმიტომ რომ ეს კი აქ ძალიან კმაყოფილი იქნებით, აი იქ ისეთი რესურსი, საიდანაც თქვენ ვაფშე არც ელოდებოდეთ. აქ გეუბნებით, რასაც არ ელოდებოდეთ, ის მოხდება აუცილებლად. გაიგეთ, თქვენ ახლა ეს იქნება რაღაც ახალი საქმე. Da, ფიქრობდით, რომ არ ვიცი როგორ რანაირად, მაგრამ კი ბატონო, აქ თითქოს მაღალი ძალები გაჩვენებენ თქვენ ყველა ვარიანტში, გააღვიძებენ თქვენში, ანუ მოგცებენ ბიცკს, ანუ გეტყვენ მიდი, всё, გეყოფა და მართლა თქვენ გეხსნებათ ახლა გზა დიდი შემოსავლისთვის, გეუბნებით, აი დიდი შემოსავლისთვის, რომ შეიძლება ზოგისთვის ინფორმაცია იყოს, რომ თქვა თქვენ ახლა გინდოდათ დაუშვოთ ფული იმისთვის, რომ ბინა გეყიდეთ, ხო? აი რაღაც საწყისი პერიოდით შეიძლება თქვა, ნუ დაიწყოთ, ჩაიფიქროთ, რომ მე ფული მჭირდება, აი თქვა იმისთვის, რომ რაღაცა ну, так вот, гавахаро схვები, ан так вот, швилс бина уқидо ситуаци вигацесе гациқос да да эсети периоди ицқеба, ро тквен могецемат сашвалеба ситуациеби, ану унари, зала, ყველაფერი იმისათვის, რომ აღარ ინერვიულოთ და წამოვა, წამოვა და წამოვა ეს სიტუაცია. შეიძლება თავიდან დაუშვოთ, სასწაულში ცოტა ისე რა იყო სიტუაცია და შეიძლება იფიქროთ, რომ აი, მაგრამ აქ როგორი მომენტი არის, ესე თქვენ აქ არ ნებდებით, გოგობა გააკეთეთ მედიტაციები. აი, როცა ხედავთ ესეთ მომენტში, რომ ხვდებით, რომ დაუშვოთ ახლა რაღაცა შეჩერდა, ხო, სიტუაცია. აი, რაღაცნაირად არ არის, თქვა, და გინაც ახლა რომ მიდის ის, ну, გაქვს შემოსავალი, მაგრამ იმდენი შემოსავალი არ არის, როგორც თქვენ გინდათ, მედიტაციები მუშაობთ ძალიან, მაგრამ თუ ისეთ რუსული, რუსულები ბევრი არის, ახლა თუ ინგლისური, ინგლისურზე ვერ გეტყოთ, არ ვიცი არის შემი მოწმებია, მაგრამ ქართულად ვეცადეთ, თქვენთვის გადამეთარგმნა და ეს არქე რომ აქ მედიტაციები, ხო, რა ქვია, იქ არის აი ძალიან ბევრი საინტერესო მედიტაციები, რომელიც დაგეხმარებათ ისეთ მომენტში, რომ აი მედიტაციების დროს გეცნობიერი იხსნება და გეძლევათ რაღაცა იდეები, გეძლევათ რაღაცა იღვიძებს თქვენში. აი შეიძლება даже შუა მედიტაციაში მოგივათ რაღაცა ისეთი აზრი, აი ეგრე უნდა გავა, აი ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო და ვიც დარწმუნებული ვარ, რომ გამომივა და ეგრევე ეს არის აი ზუსტად მაღალი ძალები რო ხსნიან თქვენ გეცნობიერს, ხო? და მართლა ძალიან გახარებული იქნებით. კი ბატონო, გახარებული არ დანებდეთ და აუცილებლად ყველაფერი იქნება აქ, ну, მართლა კარგად, რა. კაი, მოდით ნახოთ ახლა ურთიერთობაში რა ხდება. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი კვირა გექნებათ. ამ კვირაში ბევრი რაღაცა შეიცვლება თქვენ სივრცეში, რაღაც რასაც არაკეთებდეთ, ან რასაც ფიქრობდეთ და ვერ აკეთებდეთ, აუცილებლად მოგეცემათ ისეთი ბიძგი, რომ თქვენ გააკეთოთ ეგ რა. აი ეს ასეთი, აი ეს გაშლა ასეთი ადამიანებისთვის, ვინც ზის და არაფერს არ ფიქრობს და არა, მაგრამ კიდე ნახეთ, შეიძლება მართლა იჯეგეთ თქვენ დიდი ხანის სახლში სიტყვაზე, ხო? და არაფერს არ აკეთებდეთ სიტყვაზე. აქ არის ესეთი პოზიცია სხვათა შორის, ნახეთ. ადამიანის, იმიტომ გეუბნებით ხოლმე უსმინეთ ბოლომდე რა, თუ უკვე გახსენეთ. იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს დაუშვათ ადამიანი, იჯდა დიდი ხანია სახლში.
ai da ușt lamazi ai magari cali magram sul tcuat e clar o jach suli de tavi sau suli de tcuat arapes hari prede zara maga es mo bezrda mom bezrda me uguet cu ila siaruli am salon emșet cu ila siaruli televizorul zin cu ila si aici doma e mașin internet și am o mi vede el și mi minde ragat să sac mi condes ce mi da act că ven gexne bat zusat gizlivat sa șoale barom Tkvenchi es gaix nas da zusat ai rover khedavdit ai ak ramina er perspektiv sver khedavdit tkven verapers gezlen magram ukvo mzat khart imisatvis ro ragatsa ipovot tkveni sakme da moxteba tkvenchi egeti transformatsia da is tkveni zveli ragatsa chadebuli nichi gaixneba mogetsema zala imisatvis ro tkven daiqot ragatsa კლედება და ფინანსებით იგივე შეიძლება თქვენ დაუშვათ დამოკიდებული იყავით ვინმე ესე თქვა და ფინანსებზე და მაგრამ ნელ-ნელა ნელ-ნელა თქვენ ამას გაუმკლავდებით და აქ შემიძლია გითხრათ რომ ადამიანს დიდი შანსი ეძლევა და შეიძლება ვიღაცას აი აქ დაჟე ქმარი თქვა კი ბლოკავდეთ ხო ან იმედი ქონოთ ქმერს მაგრამ აქ ახლა დაჟე ქმარიც ვეღარ გაგაჩერებს რა თქვენ და აუცილებლად აქ შეიძლება თავიდან ვერ გაიგოს მაგრამ თქვენ მაგას ბიზნეს გეგმა აჩვენეთ რა, რაგინეთ რო გააკეთეთ და მერე კი ბატონა მოგცემს დაბროს რა და აქ კიდევაც მაღალი ძალები ყველა ვარიანტში დაგეხმარებენ. აქ უეჭველი ეგეთი სიტუაცია არის. ეხლა ნახეთ რა ხდება ურთიერთობაში. აჰა, აი ჩვენი კოშკიც აგერ ყოფილა. ხო, აგერ ყოფილა, აგერ ყოფილა. აჰა, კიდე ვარსკვლავი და კიდე აჰა. ეხლა რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? ეხლა ხდება რაღაცა მართლა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც შეიძლება თქვენ გშფოთოთ. თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენს მომავალში. აქაც არის სიტუაცია, თუ დაუშვათ დიდი ხანი იყავით თქვენ ან სიტუაციაში, რომელიც უკვე თქვენ ხვდებოდეთ, რომ უკვე უნდა აფეთქდეს, ან უნდა შეიცვალოს, ან რაღაცა ნუ დიდი ხანი იყო, თქვათ მანძილი სიტყვაზე, რომელიც თქვენ ღლიდათ, აქაც მიდის რაღაცა ცვლილება. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენში შინაგანად თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენს ურთიერთობაში. აქ დაჟე მე შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება თქვენი თვით შეფასება შეიცვალა და თქვენ დაუშვათ მიხვდეთ, რომ თქვენ ხართ მაგარი ქალი, ლამაზის ქალი და რომელმაც უნდა შეცვალოს სიტუაცია და არ უნდა მისცეს საშუალება, თქვათ, ისეთი ურთიერთობა, სადაც ახლა სად მივდივარ, ვერ გავიგე. პლუს კიდე აქ არის მომენტი, როცა თქვენ ну ай ხო ხედავ აქაც ახეთ ვარსკვლავი და აქ დაჟე აი ამაზეც უფრო ის წავა ეს სიტუაცია. ცვლილება მიდის ძალიან მნიშვნელოვანი. ცვლილება შეიძლება რამე გაუგებრობა თუ იყო. ეს მიდის რა, აუცილებლად წავა. აქ ეხლა ხართ ენერგიებში, რომ თქვენ გრძნობთ, რომ რაღაცა იცვლება. რაღაცა იცვლება. აქ გაუგებრობას, ნერვიულობას მოვა დასრულება. აი ასევე თყოდე მე გეუბნებით რა. აქ თითქოს თუ მანძილი გეუბნებით, მანძილიც მთავრდება თითქოს რა. თუ დაუშვათ აი სხვანაირად შეხედათ სიტუაცია, ანუ უკვე ხართ ესეთ ენერგიაში, მოდით აბა ვნახოთ კიდე რა ხდება, რა იქნება. აქ გეუბნებით, როგორი სიტუაცია იცით, თითქოს რატომაც მოვიდა როგორი მომენტი, თუ დაუშვათ თქვენ სოციუმში დაუშვათ არ იღებენ თქვენ ურთიერთობას, ან ხელი გეშლებოდეთ, ან თქვენ დაუშვათ აი პრინციპი ქონდათ ისეთი, რომ თქვათ მე არ მინდა სოციუმში გაცნობა, ეგაც შეიძლება იყოს რა. აი შემიძლია გითხრათ, რომ თითქოს თქვენ შეცვლით დამოკიდებულებას, გოგოა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მინდა თქვენ ცხოვრებაში. აქ თუ დაუშვათ კიდე ნახეთ ვიღაცასთან იქნება როგორი მომენტი. როგორი მომენტი. აი დაბლოკილი ადამიანი თუ ვინმე ყავდათ, შეიძლება ეს ადამიანი დაბრუნდეს. მაგრამ რაღაც ეჭვმებარება, მე მგონი თქვენ მაგას არ მიიღებთ. ვიღაცასთან შეიძლება გოგოებო იყოს როგორი მომენტი კიდე.
Titkos pirikit mova vigatsa adamiani tkven tskhovrebashi, an vigatsa gitvaltvalebs, kho? Da, magram tkven magas aradzlevt, ratom vigatsa blokavt ra im bednierebas, romelisats tkven gadzleven magali tsalebi. Imitoro kide pikrobt da gakt imisi nu picrop timasro ara mei jir mak urtvirtoba is gineba ik aghdges imitoro ak ari didi albatoba imitoro tkven chape ape ragatsa didi tsvlileba mides da titkos itsit rogor aris ano tkven tavs grdznobt ro tsa magari khale var zalen izdveli khale var zalen sheba tkven shets mides tkvat ragatsa tsvlileba tkveba rame procedura psiketet da romelis tkven tsvlis da tkven ekhla upro mogtson tkveni tavi magram ak aris ai nakha tak boloshi zis nu ak zis vigatsa adamiani romelis shoridan giqurebs kho tkven da magali zalebs giobne miedi miaktsia qoratoba magram tkven ara blokavt ra ara ai titkos aradzlebt sashvalebas ro nu jer bolomde etqoba ver daasrulebt tkvet im situatsias romelis ekhla aris magam mains magari tsulilebi mides da giobneben ro nu blokav ra ar aris saqiro ar nerviulo nu agdeb shen tavs zalit am depresiashi nu agdeb gmerto chemo ra gavaketu ra rogo magazianebs ag gezleva tkven shansi imisatvis rom tkven anu razats შეიძლება იყო თქვენთვის დახურული აქამდე და თქვენ გეშინოდეთ შანსი მოგეცემათ რის შანსი გაგეძლევათ ანუ აგოგობა რაღაცა კიდე შეიძლება თქვენ ცხოვრებაში სრულიად მოულოდნელად ვიღაცა უიმე ღმერთო შემოვიდე სიტუაცია რომელიც გამოსვლა არის რაღაცა ტუპიკიდან შეიძლება თქვენ დაუშვით ხარ უკვე იცნობთ ვიღაცა ადამიანს და ხარ თუ პიქსე რა ფიქრობთ რომელი ავირჩიო ის ახალი თუ ის ძველი კიდე რომელიც მყავს ხო მაგრამ აქ არის სიტუაცია როცა უნდა მიიღოთ მე თქვენ გადაწყვეტილება მიიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას უეჭველი იმიტომ რომ თქვენში მიდის რაღაცნაირად გაცნობიერება იმისი რომ თქვენ ხარ ძალიან მაგარი ძალიან ძლიერი აქ თქვენ რაღაც გადაწყვეტილებას იღებთ თქვენ ცხოვრებაში დრო ეს არის ბედის ამბავი აქ თქვენში იცვლება რაღაცა კი გეძლევაც სიძლიერე და так ნახეთ გოგოებო შეიძლება შეიცვალოს სიტუაცია იმ ადამიანთან რომელთანაც თქვენ გული ტკიოდათ ეს ადამიანი მოვა თქვენ ცხოვრ так ეხლა გეტყვით всё მოიცადეთ ერთი წამით всё ეხლა მე აგიხსნით რა ხდება ნახეთ გოგოებო აქ არის როგორი მომენტი არის ორი სიტუაცია. შეიძლება ვიღაცა თქვენ ახლა ну თქვენ გრძნობთ რომ ბევრ კაც ახლა მიხვდეთ რომ ბევრ კაცებს მოსწონხართ, ხო? რაღაცა სიტუაცია მოხდა თქვენში, მოხდა ტრანსფორმაცია, ხო? თქვენ დაუშვით გაქვთ ურთიერთობა და უკვე ფიქრობთ რომ რაღაცა ისე არის რა, რომ არ ვიცი რანაირად განვითარდება, ვინ თვიქნებით ბედნიერები, არ ვიქნებით. ამავე დროს იცით რომ ვიღაცები თქვენ გითვალთვალებთ. ეს შეიძლება იყოს სოცქსელი, შეიძლება იყოს თქვენს გარე მოში არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თქვენ მაინც როგორ ხართ იცით, კიდე ჯერჯერობით ხართ ფიქრებში იმ ძველი ურთიერთობაზე და აქ არის მომენტი რომ თქვენ შეიძლება დაგდგეთ არჩევანის წინ, შეიძლება ნუ მოგიწევთ ეხლა გამოსვლა ამ სულელური სიტუაციიდან რა. აქ ის შეიძლება თქვენ მოგეცემათ სიძლიერე და შეიძლება ადამიანი რომელიც თქვენ უკვე გული გტკიოდათ და ფიქრობდეთ რომ არაფერი არ გამოვა, ეს ადამიანი გამოჩნდება, მოხდება რაღაც საუბარი და თქვენ შორის და მეორე უკვე იქნება თქვა, ну აქ მართლა აი სერიოზული საუბარი იქნება თქვენ შორის, რომელიც მართლა გაგიხარდება, გაგახარებს და შემიძლია გითხნო აქ სიყვარული. ну რაღაც ნერვიულობ თქვენ მაგაზე, ხო? რაღაც ვერ იღებთ იმდენ კმაყოფილებას, მაგრამ ამ დროს ადამიანზე ხარ ძალიან ძალიან მიჯაჭული. თქვენ ნერვიულობთ მაგაზე ძალიან, დრო ძალიან გიყვართ. ну აქ არჩევანი იქნება. რაღაცა შეიცვლება. კი, აქ იქნება დაბრუნება პარტნიორის თქვენთან. კი ბატონო, რაღაცა ხო, სხვათა შორის ახლა გავაკეთე ძალიან საინტერესო გაშლა.
და ამას რო დააგდეთ იმის შემდეგ ის იქნება და იქნება, ნუ ნახოთ, შეიძლება რაღაცა უფრო კიდე პასუხებს მიიღებთ. Da, რა ხდება, რა გაგახარდებათ, რა გაგახარდება და თქვენ მიიღებთ. Ანუ სიტუაცია, რომელიც თქვენ ძალიან გაწუხებდეთ, სიტუაცია, რომელიც თქვენ ძალიან განერვიულობდა, ფიქრობდეთ, რომ ნეტა როდეს დამთავრდება და როდეს დასრულდება ეს გაუგებრობა, დამთავრდება, თქვენ იქნებით გამარჯვებული, თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული და ძალიან კმაყოფილი იქნებით. მოხდება ყველაფერი ისე, აკაც ნახათ იგივე, როგორც თქვენთვის იქნება სასარგებლო. გასაგებია, ჩემო ლამაზებო? ანუ სურვილი სასრულება აქ იქნება, იმიტომ რომ მაღალმა ძალებმა გადაწყვეტილება მიიღოს, რომ თქვენ ხართ მართალი, თქვენ ხართ აქ სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ და არ არის საჭირო თქვენ რომ ინერვიულოთ იმაზე და რასაც თქვენ ჩაიფიქრეთ, ის აუცილებლად შესრულდება. ასეთი გადაწყვეტილება მაღალ ძალებს, ჩემო საყვარლებო. Всё. Какоцит бევრი, მიყვარხარ ძალიან და იმედია რომ დაგეხმარეთ ამ გაშლით და რაღაცა მაინც გაარკვიეთ, თუ არ დაგაბნიეთ, кайა, მაგრამ ვეცადე რომ რამენერად დახმარებოდე და მადლობა თქვენი კომენტარების, მადლობა თქვენი სიყვარულის სიტყვების და მადლობა ამ ძაღლს რომ ნერვებს მიშლის, ხო? ეგეც ალბათ რაღაცა უნდა მოთმინება ვისწავლო. Какоцит бევრი, მომავალ შეხვედრამდე.